რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ესაა გადაცემა "წახნაგები" და ამ ლიტერატურულ გადაცემას უძღვები მე, ლევან ბერძენიშვილი. გადაცემაში გვაქვს რუბრიკა და ახლა იმოქმედებს რუბრიკა პრემია და ვილაპარაკებთ ყველაზე უფრო პრესტიჟულ ლიტერატურულ პრემიაზე, რომელზე ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე, მაგრამ არ გწინდება საუბარი, ეს გახლავთ ნობელის პრემია. ნობელის პრემია ბოლო ხანებში მოუხშირა სკანდალებს. არ ვიცი, ახლა მათი სურვილი ალბათ არც იყო რამე სკანდალი მომხდარიყო, მაგრამ სკანდალი სკანდალს მოყვა. ჯერ იყო და მთელი მსოფლიო ძალიან სერიოზულად გაკვირვებული დარჩა, როდესაც ნობელის პრემია მომღერალს მიენიჭა. ჩემი აზრით, შესანიშნავ მომღერალს და შესანიშნავ პოეტს, მაგრამ მაინც ლიტერატურული სამყარო ცოტა იყოს გაოგნებული დარჩა. რობერტ ციმერმანის, ანუ ბობ დილანის ნობელის პრემიით, მით უმეტეს რომ შემდეგ ეს კაცი იქ არ ჩავიდა, თავის მაგზგირად გააგზავნა სხვა კაცი, რომელმაც ძალიან უცნაური პერფორმანსი მოაწყო, მოკლედ ნობელის პრემია მაშინ ძალიან დაიბნა. მაგრამ ამის მერე მოხდა დიდი სკანდალი. დიდი სკანდალი იყო ის, რომ ნობელის პრემია არ გაიცა საერთოდ და გაირკვა, რომ აქ არის რაღაცა სექსუალური ტიპის სკანდალი, რომ ყოფილა ნობელის კომიტეტში ქალი, რომლის ქმარი თურმე ავიწროებდა ქალებს და ეს ქალი, რომელიც მისი ცოლი იყო, ხელს აფარებდა და ნობელის კომიტეტმა ეს იცოდა თუ არ იცოდა. მოკლედ ეს ქალი გააგდეს, ის კაცი დაიჭირეს, ახალი წევრებით შეავსეს კომიტეტი და იმ წელს 2018 წელს ნობელის პრემია არ გაიცა და ყველას შეექმნა შტაბეჭდილება, რომ ნობელის პრემია ამ წლის არ იქნება. როგორც ყოფილა ომის დროს 1942 წამში არ გაცემულა პრემია, მაგრამ თურმე ნობელის კომიტეტი ამზადებდა სენსაციას და სენსაცია შედგა შარშან, როდესაც გაიცა ორი პრემია. ერთი 2018 წლისთვის, მეორე 2019 წლისთვის და სწორედ ბოლო 2019 წლის ნობელიატი მწერალი გვინდა წარმოადგინოთ ჩვენს გადაცემაში. ეს გახლავთ პიტერ ჰანტკე, ძალიან ცნობილი ავსტრიელი მწერალი. ნობელის კომიტეტმა კვლავ მიიღო საყვედური მთელი მსოფლიოსგან ევროპა ცენტრულობისთვის, იმიტომ რომ ერთი ავტორი ქალი კი არის მართალია, მაგრამ პოლონელია, მეორე ავტორი კაცია და მოგახსენებათ ავსტრიელია, თუმცა სლავური სისხლი მასაც ურევია, ასე რომ სლავებს ჰქონდა სერიოზული წარმატება ბოლო ხანებში. საქმე ის გახლავთ, რომ პიტერ ჰანტკეს დედა გახლავთ სლოვენი ქალი, რომელიც ავსტრიაში ცხოვრობს, არის ავსტრიის მკვიდრი სლოვენელები, კარიატინის ოლქია, სადაც სლოვენები ცხოვრობენ. ეს აისახა ძალიან ბევრ ამეზე, მათ შორის იმ მეორე სკანდალზეც, რომელიც ამ ამბავს მოყვა. საქმე ის გახლავთ, რომ ნობელის კომიტეტის ამ გადაწყვეტილებას შეხვდა პროტესტი, სკანდალი, იმიტომ რომ თავის დროზე ბატონმა პეტერ ჰანტკემ დაიცვა კრიტიკისაგან, დაიცვა სლობოდან მილოშევიჩი და რაც თავარია, დაესწრო მის დაგძალვას და იქ სიტყვაც კი წარმოთქვა. ნობელის კომიტეტს ასეთი რამ ერთხელ უკვე დაემართა ისტორიაში, როდესაც მას პრემია ჰქონდა მიცემული დიდი, ძალიან დიდი მწერლისთვის, კნუტ ჰამსუნისთვის, რომელმაც პრემიის მიღებიდან მრავალი წლის შემდეგ, მართალია, მაგრამ მაინც სასიყვარულო სიტყვა უთხრა ადოლფ ჰიტლერს სიკვდილის შემდეგ, ჩაყვა საფლავში ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით, რის გამოც ისე იგი შინაპატიმრობა ჰქონდა მიჯილი და მთელი ამბები ხდებოდა. მაგრამ მაშინ კომიტეტ შეერლო თავი გაემართლებინა, რომ ჩვენ პრემია როდის მივეცით, 20-იან წლებში და ის როგორ მოიქცა, ცუდად 45 წელს. ასე რომ შეიცვალა ის კაცი, თუმცა როგორც ითქვა, ძალიან დიდი ცვლილება იქ არ ყოფილა. ამ შემთხვევაში კი პირიქით მოხდა, კაცმა ჯერ გააკეთა ძალიან
ну, ბევრისთვის სულიად მიუღებელი განცხადებები და შემდეგ მიენიჭა ნობელის პრემია, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც მე ნობელის პრემიის კომიტეტს გავამართლებდი, საქმე ის გახლავთ, რომ მე არ ვამართლებ და ნამდვილად არ მგონია, რომ სწორად მოიქცა, ან სწორად ფიქრობ საერთოდ ხანდკე მილოშევიჩზე და იმაზე, რაც იუგოსლავიაში მოხდა და პროტესტი, რომელიც გამოხატა ალბანეთმა, კოსოვომ, თურქეთმა და ასე შემდეგ, ბოსნია-ჰერცეგოვინამ, რამდენიმე ქვეყნის და ხორვატიამ, ხუთმა ქვეყანამ გამოხატა პროტესტი, რამდენიმე აკიდან ერთი არ აღიარებულია ჩვენს მიერ, მოგეხსენებათ, ოთხმა ქვეყანამ და ერთმა ტერიტორიამ გამოაცხადა პროტესტი და პროტესტი იყო სრულიად გასაგები. მაგრამ ამ პროტესტსაც ახლა თავისი სკანდალი კიდევ თურქეთის პრეზიდენტმა, ბატონმა ერდოღანმა განაცხადა, მე რომ მომცენ ნობელის პრემია არ ავიღებო და აი ეგ კი იქნებოდა, ეგ თავისთავად სასაცილო იუმორის გზნობა მას ჰქონია, იმიტომ რომ აი ასეთ კაცებს, როგორც ერდოღანია, ნობელის პრემიერს არ აძლევენ ხოლმე და საიდან მოიფიქრა ეს და როგორ მოუვიდა თავში ეს აზრი, არ ვიცი. არ მიცემენ, ამიტომ შეუძლია მშვიდად იყოს. ჩვენი შორეული ნათესავი ერდოღანი, მის მოგეხსენებათ, ლაზი გახლავთ წარმოშობით. და მე მაინც ფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ იყოს სწორი ხანდკე, არ არის სწორი ხანდკე ამ საკითხში, მიუხედავად იმისა, რომ ხანდკე მანამდე აკრიტიკებდა ნობელის კომიტეტს და უკანასკნელი სიტყვებით მოიხსენიებდა, მაგრამ პრემია რომ იცეს, უარი არ განაცხადა, ყველაფრის ამის მიუხედავად, უნდა ვთქვათ, რომ ნობელის კომიტეტმა მიიღო თამამი გადაწყვეტილება, ხანდკეს განცხადებები უშლიდა ხელს მის აღიარებას, ასე ვთქვათ, ნობელის პრემიის მინიჭებას, იმიტომ რომ ის ძირითადად ჰუმანიტარული პრემია გახლავთ და არა ჰუმანიტარულად ჟღერდა მისი მხარდაჭერა მილოშევიჩისა და უარყოფა იმისა, რაც რებნიცაში მოხდა და ბევრი სხვა რამისა, მაგრამ ყველაფერ ამის მიუხედავად, უნდა ვთქვათ, რომ ევროპის კონტინენტზე ხანდკე ნამდვილად იყო ისეთი მწერალი, რომელიც დიდი ხანია ემსახურებდა ნობელის პრემიას, ჩემი აზრით, და მე არ მგონია, რომ მარტო ვიყო ამ საქმეში. ამის მიუხედავად, რა თქმა უნდა, სკანდალი გაგრძელდა. საქმე ის არის, რომ მანამდე დიდ მწერალ სალმან რუშდის ხანდკე გამოცხადებული ჰყავდათ სია მაქსო, მე მსოფლიო იდიოტების, და ხანდკე მეორე ადგილზე იყო მსოფლიო იდიოტებში. ასევე ისე იგი ჟიჟექს ჰქონდა თავის დროზე ნათქვამი, რომ ხანდკე დიდი მწერალია, მაგრამ მისი პოზიცია ამ საკითხებზე სრულიად მიუღებელია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს უცნაური კაცი, რომელსაც ადრე ხშირად ხედავდით ხოლმე შავი სათვალეებით, იმიტომ ერთხელ ის ფლუორესცენტიანი ნატურის ქვეშ მუშაობდა თურმე თვეების განმავლობაში და ფაქტობრივად მხედველობა გაიფუჭა და ძალიან ხშირად ხმარობს შავ სათვალეს ისეთ მოულოდნელ ადგილას, სადაც ახლახანებლებით სათვალეები დადიან, მაგრამ მას აწუხებდა მხედველობის პრობლემა ჰქონდა. აი ეს ძალიან ექსტრავაგანტური და უცნაური კაცი, თანამედროვე ავანგარდიზმის ლიდერი მსოფლიო ლიტერატურაში, რომელიც ვერ ეწერება მაგალითად ისეთ მიმდინარეობაში, როგორც არის პოსტმოდერნიზმი, თუმცა ახლა ვიღაცებს უნდათ, რომ ყველაფერი ჩაატიონ ერთ ტერმინში, მაგრამ იგი ნეოავანგარდის წარმომადგენელი გახლავთ, რომელმაც განადგურა ბევრ სტატიაში, თავის რომანებში, თავის პიესებში, თავის რადიო პიესებში თავს ესხმის ხოლმე წინა ლიტერატურა, მამების ლიტერატურას, ასე ვთქვათ, და ძალიან სერიოზული კრიტიკა აქვს ამათთან. სხვა შორის, თავის დროზე კიდევ ერთ ნობელიათთან, ქალბატონ ჟელინექთან ერთად იყო ერთ ჯგუფში, ლიტერატურულ ჯგუფში, სადაც თავი გამოიჩინა და კიდევ იმითაა ცნობილი, რომ იგი არის ვიმ ვენდერსის დიდი მეგობარი და ვიმ ვენდერს მის მიხედვით რამდენიმე ფილმი აქვს გადაღებული, რომელთაგან ერთ-ერთი იყო მისი პირველი ფილმი, სინამდვილეში მეორე, მაგრამ პირველი სრულმეტრაჟიანი და ცნობილი ფილმი, რომელმაც მას სახელი მოუტანა ძალიან საინტერესო სახელით „მეკარის შიში 11 მეტრიანის წინაშე“. ეს შესანიშნავი რომანი იყო პირველი ნაწარმოები, რომელიც მე წავიკითხე ხანდკესი 70-იან წლებში, იმიტომ რომ მაშინ ძალიან გახმაურდა და ძალიან მოულოდნელი ლიტერატურა აღმოჩნდა. ძალიან მოკლედ შევახსენე ყველას, ვისაც წავიკითხავს, ვისაც არ წავიკითხავს,
მიუთითებ რომ ჰანდკეც ასაკითხი ავტორი არის ნამდვილად სამწუხაროდ ჯერჯერობით ბევრი რამ არ გვაქვს ქართულად მაგრამ როდესაც ნობელის პრემიას იღებს კაცი მერე ჩვენი გამოცდილებების შეფუცხუნდებიან ხოლმე და სრულიად სამართლიანად თუმცა უნდა ითქვას ჩვენების სასახელოდ რომ ჰანდკე უცნობი სახელი არ ყოფილა ქართველი კითხვისთვის იმიტომ რომ არილმა მისი ერთ-ერთი შესანიშნავი მართალია ცირემაცულობის მაგრამ ძალიან საინტერესო ნამუშევარი გამოაქვეყნა რომელზეც ჩვენ ორ სიტყვას ვიტყვით დღევანდელ ჩვენ საუბარში. ასე რომ ჰანდკე ძალიან საინტერესო ავტორი გახლავთ, იგი არის ენობრივი ექსპერიმენტის ავტორი და ნობელის კომიტეტმა აღნიშნა ეს, რომ აი ენობრივი ექსპერიმენტებიო მნიშვნელოვანი არისო და პერიფერია მნიშვნელოვანი არისო, ან ის მომენტები აღნიშნეს, რომელიც ამ წერილს ძალიან სერიოზულად ახასიათებს. იმ რომანში, რომელიც მიხედვით ფილმი გადაიღო იმ ვენდერსმა, ძალიან მოულოდნელი რამეები ხდებოდა. ლიტერატურას რო ახასიათებს ხოლმე რო გასაგებს ხდის რას ლაპარაკობს აი და ლიტერატურა ხო მაგითაა ძვირფასი რო ცხოვრებისგან განსხვავებით იგი ძალიან დამაჯერებელია ჰანდკე მოახერხა ის ისეთი ამბები აღწერა რომელიც დამაჯერებელი კი არის მაგრამ იმდენად მოულოდნელია რომ შინაგანი ახსნა ჭირდება თითქოს აი როგორ ხდება ესეთი ამბები და ამ შინაგანი ახსნის გარეშე გააკეთა აი ესეთი ამბავი ხდება რომ მეკარე რომელიც არის რაღაც გარკვეული ფსიქოლოგია რა თქმა უნდა მეკარე არის ერთადერთი ფეხბურთელი რომელიც მარტოა ანუ მეკარე და გუნდი ცალ-ცალკე რამეებია მოიხსენებათ ანუ ის შეიძლება მარტო იყოს გუნჩი იყოს და მარტო იყოს ხალხში იყოს და მარტო იყოს სწორედ ასეთი კაცი აღწერა რომელიც თავისი დაუდევრობით გოლს გაუშვებს და ამის შემდეგ გადაწყვეტს რომ არ უნდა ითამაშოს, არამედ უნდა იცხოვროს და ცხოვრება გამოიხატება იმით, რომ მოულოდნელად, როცა ქალი ეთამაშება უბრალოდ ახლა სექსუალურ თამაშს ეთამაშება, ყელზე შემოახვევს იმას რაღაცა პატარა თოსათამაშოთ, თოქს ეს აიღებს და ქალს დაახრჩობს. და დიდი ბოდიში ყველა სპოილერისთვის ვინც აპირებს ამის საკითხს, მაგრამ ეგ ძალიან სწრაფად ხდება ასე თქვა და ამიტომ სპოილერად არ უნდა ჩაითვალოს, იმიტომ მე რაც ხდება ეს უფრო საინტერესოა, აქვს თუ არა ამაზე რეფლექსია და თუ არა აქვს როგორ ხდება რას ნიშნავს რომ მეკარე არის აი ესეთი ტიპის აგრესიული ადამიანი თურმე იმ ფსიქოლოგიდან ეს ფსიქოლოგია გამომდინარე სათაურიც მიუთითებს რომ მთელი ცხოვრება მას შიში აქვს გატარებული და აი ახლა გათავისუფდა ამ შიშისაგან და შიშისაგან გათავისუფდა თავისუფლება ჩვენ ვიცით რა არის პირველმა ადამიანმა თავისუფლების ნაწილი ჩააბარა სახელმწიფოს იმიტომ რომ ჩვენ ოდესღაც თოცა პირველი ადამიანები ვიყავით თუ დაუჯერებთ ხობს თომას ხობს რომელსაც ლევიათანში აღწერა ეს სიტუაცია პირველ ადამიანს ჰქონდა სრული თავისუფლება ეს ნიშნავს რომ მას ჰქონდა ძალადობის თავისუფლებაც და ძალადობის და მკვლელობის თავისუფლება ჩვენ ჩავაბარეთ სახელმწიფოს მისია ახლა სახელმწიფოსი არის ჯარის პოლიციაც სასამართლოს და ყველაფერიც სახელმწიფოსი უნდა იყოს ზოგიერთ სახელმწიფოში ეს ასე არ არის ერთი კაცისა მაგალითად ან ერთი ჯგუფისა მაგრამ ესენი არ შემდგარი ქვეყნები არის და მათ სერიოზული პრობლემები უდგებათ ხოლმე სწორედ მაგის გამო რომ სახელმწიფოს ხელში არ არის ძალადობა და ერთი კაცის ხელში შეიძლება მოიყაროს თავი დიქტატურული ტიპის ქვეყნებში აი როდესაც ადამიანი თავისუფლდება მან შეიძლება დაიბრუნოს თურმე ის პირველ ყოფილი თავისუფლება ჰანდკე მიგვითითებს სწორედ იმაზე რომ თავისუფლება ორსაფეხურიანია და კულტურული ხალხი არის თავისუფალი სადაც ძალადობის ნაწილი ჩაბარებულია სახელმწიფოსადმი მაგრამ თუ ადამიანი არ არის კულტურული ანუ თუ მას არ უნდა თუ ის კულტურისგანაც თავისუფლდება ის შეიძლება გათავისუფლდეს მთლიანად და მკვლელობა მისთვის გახდეს ჩვეულებრივი არჩევანის საგანი მოკლა არ მოკლა და აი ესეთი არჩევანს აკეთებს ეს პერსონაჟი ძალიან საინტერესო იყო და ძალიან საშიში იყო მან გამოავლინა მთელი ტენდენციები თანამედროვე სამყაროში რომელსაც სამწუხაროდ უფრო გვიან იჩინა თავი მაშინ იმ ეპოქაში ტერორში თეთრი ტერორი წითელი ტერორი თქვათ
ცალკეულ ქვეყნებში და შემდეგ გადაიჭრა ეს რელიგიურ ტერორში, რომელიც მოგეხსენება დღეს მსოფლიოს აზანზარებს და აშფოთებს. პეტერ ჰანდკე დაბადებული არის 1942 წელს ომის წლებში. იგი იყო უკანონო შვილი, იმიტომ რომ დედამისი, როდესაც ან კაცი შეიყვარა, იმ კაცს უკვე ცოლშვილი ჰყავდა. სალდათი იყო, მაშინ ჯარისკაცი იყო ის კაცი და სხვა შვილი ჰანდკე სულ სხვა კაცს თვლიდა მამად, იმიტომ რომ და მის სხვა კაცის გვარი აქვს, იმიტომ დედამისი ორსულად იყო, როცა გათხოვდა ბერლინელ ადოლფ ჰანდკეს გაყვეცოლად. რომაც ბავშვს მისცა არა მარტო სახელი, არამედ მამობა და ყველაფერი ის. და პირველი წლები მათ ომის წლები 45-მდე გაატარეს, ესე იგი ავსტრიაში, სადაც კაცმა რომ თქვას მაინდამაინც ომი არ უგზნიათ, გარდა ბუსულ ბოლო თვეებისა, როდესაც დაბომბვა დაიწყო და დაბომბვის დროს ესე იგი თავშესაფარში კი არ გარბოდნენ, არამედ გამოქვაბულებში გარბოდნენ, იმიტომ ბევრია ტერიტორიაზე სადაც იწაიოდა. ამის შემდეგ დედამისი გათხოვდა და ბერლინში ბერლინელ კაცს გაყვაცოლა, თანკი ბერლინელი იყო. იქ სამი წელი იცხოვრეს, ბერლინი მოხვდნენ ისინი პანკოვში, ეს გახლავთ ბერლინის ის ადგილი, რომელიც საბჭოთა ოკუპაციაში მოხვდა. საბჭოთა ოკუპაცია რა იყო და როგორი იყო, იმითაც მიხვდებით, რომ დაახლოებით ნახევარმა იქიდან გაახწია, სანამ კედელზე აშენებდნენ, ბევრი გარბოდა და ესენიც გაიქცნენ. მატარებლით წავიდნენ, მაგრამ ვინაიდან პასპორტები არ ჰქონდათ, მათ არ შეეძლოთ გადასულიყვნენ საზღვარზე ოფიციალურად, ამიტომ ისინი საბარგო მანქანაში დაიმალნენ და საბარგო მანქანით გადაიტანეს, როგორც თვირთი ისე 4 სული, იმიტომ რომ ამასობაში დაც შეეძინა მას. Ну ჰანდკესა და დედამის დაწყავთ, ანუ ნახევარ დაყავს პიტერ ჰანდკეს. მაშინ იგი, ეს მოხდა 58 წელს, ეს გადასულა. მაშინ იგი იყო 6 წლის. მიუხედავად იმისა, რომ პატარა ბავშვი იყო, მან ისე დეტალურად დაიმახსოვრა ეს ამბავი, რომ შემდგომში 1957 წელს 15 გვერდიანი ნაშრომი გამოაცხო სკოლაში ამასთან დაკავშირებით და ეს იყო მის ცხოვრებაში პირველი სკანდალი, იმიტომ რომ სკოლაში მოთხოვეს აღწერეთ ერთი ზაფხულიან რაღაცაზე და მან აღწერა არალეგალურად, როგორ გადააკვეთა ოჯახმა საზღვარი და როგორ აღმოჩნდა, როგორ არის არალეგალურად იმ ქვეყანაში, სადაც თვითონ კი არ ლეგალურად მამამისი ფაქტობრივად ისე დარტყმის ქვეშ აღმოჩნდა. სამწუხაროდ ადოლფ ჰანდკე არ აღმოჩნდა თლად წარმატებული ადამიანი, როცა დაინახა, რომ შრომის საშუალება არ მიეცა, სმა დაიწყო, ხელი დააკარა მეუღლესაც და მოკლედ ისე იგი მამების თაობისადმი ჰანდკეს ბრისხანება არ არის გამორიცხული, რომ ადოლფ ჰანდკემაც გამოიწვია, რომელიც მას დიდხანს მამა ეგონა. სწორედ მაშინ, როცა ეს დაწერა და როდესაც ისე იგი თქვა, რომ ასეთი მამა არ მინდაო, მაშინ დედამ უთხრა არ არის შეიძლება და ის ითქვა სიმართლე, რომ მას ყავს მამა შენემანი გვარად. მე არ ვიცი მე როგორი იყო კონტაქტი, მაგრამ ვიცით, რომ მან მოიკვლია და ნახა თავისი მამის მხარე სამათესაო. ამის შემდეგ მან დიდხანს ისწავლა სხვადასხვა ადგილას. ერთ ადგილას სწავლობდა კათოლიკურ სკოლას, საერთოდ კათოლიკეები არიან ისინი, ეს სლოვენები კათოლიკეები არიან და მიუხედავად იმისა, რომ მილოშევიჩის მხარდაჭერია კათოლიციზმის თვალსაზრისით ეს ასე არ იყო, ასე ვთქვათ, მართლმადიდებელი იგი არ არის. ამის მერე ისწავლა, როგორც ვიხარით, ერთ კათოლიკურ სკოლაში, მერე მეორეში და შემდეგ შეარჩია ასეთ პროფესია უნივერსიტეტი, რომელშიც მე ნამყოფი ვარ სხვა შორის და ერთი ლექცია მაქვს წაკითხული. მაშინ თხოვეს, რომ რუსულად წაიკითხეო და ესე გამიკვირდა, იმიტომ რომ
ყავდა შვენიერი თარჯიმანი და შემიძლია ქართულად წამეკითხა, იმიტომ გერმანულად მე ნამდვილად მხოლოდ ერთხელ მათ ლექცია წაკითხული და ყველა მისის, ვინც დაესწრო, ეს არ უნდა მექნა, იმიტომ რომ ფაქტობრივად კითხულობდი, იმიტომ არ ვიცოდი გერმანული, ისე წაკითხე ლექცია არ იყო სერიოზული ჩემი ეს გამოსვლა. და გავაწამე ხალხი და მეც არ ვიზამ, დავიფიცე რომ მეც ასეთ რამეს არ ვიზამ და გრაცის უნივერსიტეტში ნამყოფი, ეს არის მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტი ქართველებისთვის, ძალიან კარგად ცნობილი, იმიტომ რომ იგი დაკავშირებულია ქართველოლოგიასთან, მოიხსენება გრაცის უნივერსიტეტში ინახება ჩვენი ხელნაწერები, ძალიან მნიშვნელოვანი. და მე სწორედ მაგ საქმეზე ვიყავი ჩასული, როცა ეს ლექცია მთხოვეს. ამ უნივერსიტეტში ისწავლა პეტერ ჰანდკემ იურიდიულ ფაკულტეტზე 71-75 წლებში და არ იკლავდა თავს სწავლით, მაგრამ ფრიადოსანი იყო. იმიტომ რომ ეს არის უნიჭერესი კაცი, რომელსაც გამოყვა სკოლიდან, ახლა რა სკოლაში ისწავლა მე აქციეთ ყურადღება, თუ იქიდან გამოყვა ძველი ბერძნული და ლათინური ცოდნა და გამოადგა სტუდენტობის დროს, იმიტომ რომ მას ჰქონდა სტიპენდია არ ყოფნიდა, მას რაღაცნაირად ეხმარებოდნენ მშობლები, არც ეს არ ყოფნიდა, ბუნებრივია, ვერ ეყოფოდა, იმიტომ ღარიბები იყვნენ ესენი, მაგრამ თვითონ პირველი კურსის სტუდენტი იყო, როცა რეპეტიტორობდა და მეხუთე კურსელებს ბერძნულს ასწავლიდა და პროფესორებს ასწავლიდა ბერძნულს. გადასარევი კაცი ამ თვალსაზრისით. სხვა შორის, როგორც ბევრი ადამიანი, ვისი პოლიტიკური შეხედულებები შეიძლება ვერც არ მოწონდეს და არ იყოს სწორი, პერსონალურად ვინც მას იცნობს, ყველა მისის რომ ჰანდკე ძალიან საინტერესო და თბილი ადამიანია, სულ არ გავს პროვოკატორს და იმ მწერალს, რომელიც არის. ანუ მისი მწერლობა და მისი პიროვნება არ გავს ერთმანეთს, პიროვნულად იგი არ არის ასეთი. ძალიან ხშირად არა, მაგრამ ხდება ხოლმე, რომ სასცენო სახისთვის, მწერლობისთვის და სხვა ვიღაცებს აქვს შერჩეული სხვა იმიჯი, რომელიც არის უფრო თამამი, თავხედი, შეიძლება იყოს ეგზალტირებული თითქოს და რაღაცა. და სინამდვილეში ამის უკან იდგეს ძალიან საყვარელი პიროვნება. ამბობენ, რომ ჰამსუნიც ასეთი იყო და ჰანდკეზეც ამბობენ, რომ ასეთიო. თუმცა არ ვიცი ახლა მართალი გითხრათ, ჩვენების ტრადიცია რომ ვიცი, იქნებ მოვიწვიოთ კიდევაც, იმიტომ რომ იმ საკითხში, რომელშიც იგი მილოშევიჩს ეთანხმებოდა, მან არაერთხელ გამოიყენა საქართველოს არგუმენტი, რომ აი საქართველოს წაართვეს, როგორც კოსოვო, ისე საქართველოს აფხაზეთი წაართვეს. აქვს ასეთი ნამნათქვამი. ასე რომ ჩვენთვის უცხო კაცი არ არის. მოკლედ, მას შემდეგ, რაც დაამთავრა ერთ უმაღლესი სკოლა და გახდა, ასე ვთქვათ, გრაცის კურსდამთავრებული, უნდა გამხდარიყო პროფესორად კურსდამთავრებული, როდესაც ესე იგი გამოაქვეყნა პირველი რომანი ბზიკები, შეიძლება ასე უნდა ითარგმნას ან კრაზანები, რომელშიც იმდენად იყო დარწმუნებული წარმატებაში, რომ ერთი გამოცდა ჰქონდა დარჩენილი დიპლომის ასაღებად და იმ გამოცდაზე აღარ გავიდა. და იმდენად დარწმუნდა, რომ იგი ლიტერატორია, იმიტომ მან შეძლო და დაწერა დიდი რომანი. და ეს ამ რომანმა იმ ცოტას მოუტანა ავსტრიული სახელი ყოველ შემთხვევაში და გერმანულენოვან სამყაროში იგი გაიცნეს. ამის შემდეგ პიესებს წერდა და ძალიან ნიჭიერი დრამატურგი გახლავთ და რამდენიმე დიდი ნაწარმოებითაც გამოიჩინა თავი, მათ შორის ის ერთიც იყო, რომელიც ფილმი გახდა და ამან მოუტანა უკვე მსოფლიო სახელი. ვინ ვენდერსი მოგეხსენებათ, ელიტარული და ასეთ საავტორო კინოს ავტორი არის და მიუხედავად ამისა არაა გადაღებული ეს ფილმი რამე განსაკუთრებული ტექნიკური ელემენტების გამოყენებითან, რაღაცა საავტორო ფილმისთვის დამახასიათებელი ნიშნებით. ამიტომ ბევრ ადამიანამდე მივიდა ეს ფილმი, ბევრმა გაუგო, მიუხედავად იმისა, რომ საპატიებელი არ არის ასეთ საკეთებს, მაგრამ ისეა გაკეთებული და ისეა დაწერილი, მარტო ფილმი არა, წიგნიც ისეა დაწერილი, რომ ჩვენ გვესმის ეს ამბავი და მე მართალი გითხრათ, რომ ვკითხულობდი, მეშინოდა, რომ ასეთი რამ ხო შეიძლება ყველას დაემართოს და სულ მეშინოდა, მე არ დაემართოს მეთქი,
რამდენიმე ნაწარმოებზე მქონდა ასეთი ტიპის შიში და ეს იყო ამ ნაწარმოებზეც. ამის შემდეგ ისე იგი ძალიან სერიოზულად გარღვევა ჰქონდა 1966 წელს, როცა გამოვიდა ეს რომანი ბზიკები. ამ ასობაში ჩამოყალიბდა ჯგუფი 47 და ამ ჯგუფ 47-ში ეს ჰანტკეც იყო, იქ იყო ძალიან სერიოზული ხალხი, იქ იყო თქვათ გიუნტერ გრასი კიდევ ერთი ნობელიატი, იქ იყო ელენეკი, ბევრი ვინმე იყო და იქ საერთოდ იქვლებოდა რომ ლაპარაკობთ ლიტერატურაზე, მაგრამ ლიტერატურულ ნაწარმოებზე არ ლაპარაკობთ. ლიტერატურაზე ზოგადად არ ლაპარაკი და მიუხედავად ამისა იქ ჩანაწერი არსებობს, როცა გამოდის ხანდკე და ლაპარაკობს კონკრეტულ ლიტერატურულ ნაწარმოებს და უკანასკნელ სიტყვებით აგინებს და აკრიტიკებს საშინლად და იქ არის ჩურჩული და მითქმა-მოთქმა რომ ხო ამაზე ხო შეთანხმებული ვართ, ანუ არღვევს იქაურ წესებს. ეს მისთვის დამახასიათებელი იყო საზოგადოებრივ დაფშეხლის ადგილებში, მას ყოველთვის ახასიათებდა ამ ტიპის გამოსვლები. ძალიან ბევრი კოლეგა არ იყო თანახმა, მათ შორის გიუნტერ გრასი არ ყოფილა თანახმა იმისა, რასაც აკეთებდა, მაგრამ როდესაც ახალგაზრდა მწერალი გამოვიდა ლიტერატურის კორიფეების წინააღმდეგ, აღიარებული ოსტატების წინააღმდეგ, ამან რა თქმა უნდა რადიკალურად განსხვავებულ ახალგაზრდებში მას პოპულარობა მოუტანა. ამის შემდეგ იყო პუბლიკის შეურაცხყოფა ასეთი პიესა, რომელიც მართლა შეურაცხყოფდა მაყურებელს და საოცარი პიესა იყო. მე არ ვიცი ჩვენთან შეიძლება თუ არა ასეთი რამ დაიდგას, მე არ მგონია რომ ჩვენ მაგდენი თავისუფლების შანსი გვქონდეს. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში სათარგმნელი არის. ძალიან საინტერესოა. ჩვენ გვყავს საქართველოსში ხანდკეს ძალიან კარგი მცოდნე ხალხი. ახლა თარგმნელებზე არ ვიტყვი, მაგრამ ერთ-ერთ ლექციაში, რომლის მასალებს მე ვიცნობ, ახლა სამწუხაროდ არ დავსწრები, არ ვიცოდი, არც ვიცი როდის ჩატარდა, მაგრამ ინტერნეტში მოიპოვება მასალები. მასალები მოიპოვება PowerPoint-ის პრეზენტაციის სახით, ეცა ლევან ცაგარელის ლექციას, ეს ჩანს რომ ძალიან ღრმა და საფუძვლიანად იცნობს მთელ გერმანულ ლიტერატურას, რა თქმა უნდა, ეს ძინველი ახალგაზრდა პროფესორი გახლავთ. მაგრამ ამოიძებს ჰანტკეს შემოქმედებაზე ისეთი აქცენტებია გაკეთებული, რომ ეს ღრმა ცოდნე ხალხი ჩვენ გვყავს, რა თქმა უნდა, საქართველოში. ასე რომ, როდესაც თარგმანები გამოჩნდება, ის ხალხიც გამოჩნდება, ვინც ამას სერიოზულ შეფასებას მისცემს. 66 წელს საყვარელმა მისმა ლიბგარტმა, რომელიც მე ცოლად მოიყვანა, მიიღო სამსახური დიუსელდორფში, დიუსელდორფის თეატრში, რომელსაც ჰქვია ფორუმ ფრაიეს თეატერ. და ამ წელს ისინი გადავიდნენ დიუსელდორფში. შემდგომში მან მოიარა ქვეყნები. ნუ შეიცხოვრა დიუსელდორფში, მერე გადავიდა პარიზში. პარიზში ჰქონდა ერთი მისამართი, პარიზში სამი მისამართი ჰქონდა და სამივე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, იმიტომ რომ სამივეგან თვითონ ნაწარმოები დაწერა. 68 წლამდე ცხოვრობდა დიუსელდორფში, შემდეგ ესე იგი მიატოვა და მოიყვანა ცოლად ლიბგარტი 67 წელს, ლიბგარტ შვარცი, და მაშინვე ესე იგი დაწერა რომანი დამტარებელი, რომელმაც მოუტანა კიდევ ახალი სახელი და ამის შემდეგ ესე იგი ბენკართან მოუვიდა კონფლიქტი, ჯერ მეგობრობდნენ სერიოზულად და სპეციალურად დაწერა, როგორ ვკითხულობდი ბენკარტის დაბნეულობას, ასეთი ნაწარმოები აქვს დაწერილი და შემდეგ რომ დაახლოვდნენ აღმოჩნდა რომ არ მოწონთ ერთმანეთი და არცერთ და არც მეორეს ამის მომენტ კარგი სიტყვა ერთმანეთზე არ უთქვამთ. ამის შემდეგ ესე იგი დაიდგა მისი პიესა კასპარი ფრანკფურტში და ჰქონდა ძალიან სერიოზული წარმატება. შემდეგ გადავიდნენ ბერლინში, ბერლინიდან გადავიდნენ პარიზში, პარიზიდან გადავიდნენ და პარიზში იცხოვრა სხვა შორის საკმაოდ დიდ ხანს, 71-78 წლები პარიზში გაატარა.
ამაგ 71 წელს ტრაგედია მოხდა მათ ოჯახში, დედამ მარია ხანდკემ თავი მოიკლა და მან ძალიან სერიოზული გავლენა მოახდინა ხანდკეს ცხოვრებაზე. მრავალი წელი დეპრესიაში იყო, ეს კალი დეპრესიაში იქნებოდა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ასეთ სახელოვანი შვილი გაზარდა, ქმართან არ გაუმართლა, სიყვარულში საერთოდ არ გაუმართლა. როგორც ჩანს, ღრმა ქალი იყო, რაღაცა ისეთი პრეტენზიები ჰქონდა ცხოვრებისას, რომელიც ვერ მიიღო. ყოველ შემთხვევაში ჰანტკეს ძალიან გააკვირდა, მაგრამ ნათქვამი აქვს, რომ ეს არ იყო უბრალო ადამიანი. ასე დაახლოებით ასე აქვს ნათქვამი დედამისზე. 71 წელს ეს ქალი გარდაიცვალა და ამ მოვლენას ჰქონდა მერე აღწერა მან თავის შესანიშნავ ნაწარმოებში: არ არის სურვილები, არ არის ბედნიერება. აი ეს წიგნი მაინც უნდა ითარგმნოს ქართულად დაუყოვნებლივ, იმიტომ რომ დედაშვილობის ამბავი ჩვენ კარგად გვესმის და ძალიან ხშირად, ასე ვთქვათ, ტრიალებს ეს თემა, მუსილებს ითვლება, რომ ჩვენ განსაკუთრებით გამოვირჩევით ამ სიყვარულში. და მეტუმეტეს გვეკუთვნის ამ წიგნის გაცნობა. 79 წელს დაბრუნდა სამშობლოში და 87 წლამდე ავსტრიაში ცხოვრობდა. მერე ისევ დაიწყო მოგზაურობა მსოფლიოში, მე მგონი კარგი ადგილი არ მეგულება ჰანტკეს რო არ კონდეს დანახი, აი ცოტა კავკასიასთან აქვს ასე ვთქვათ ლაკუნა და შეიძლება ჩვენ დავეხმაროთ და შევუსოთ ეს. საბოლოო ჯამში მან, როგორც გითხარით, პრემიების დაგროვება დაიწყო, იმიტომ ძალიან დიდი მწერალი. მან მიიღო შილერის პრემია. როდესაც შილერის პრემია მისცეს იმ ქალაქმა, რომელიც გასცემ შილერის პრემიას და სხვა მწერლებმა გააპროტესტეს, რომ ასეთ კაცს როგორ შეიძლება პოლიტიკური წამცის გამო როგორ შეიძლება პრემია მიეცეს და დიდი პული იყო, რაღაცა 50,000 ევრო იყო და არა იყო პრემიაზე უარი თქვა. მაშინ მეგობრებმა დაარსეს ბერლინის შილერის პრემია და შეაგროვეს 50,000 და მისცეს და მან აიღო და ეს 50,000 არა იყო და კოსოვოში სერბული სოფელია და იმას მისცა. ხაზგასმით ესეთი კაცია. ამის შემდეგ მან მიიღო კაფკას პრემია. აი ესე იგი, ამასაც მოხდა პროტესტები ბუნებრივია, მაგრამ ცით კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, როდესაც მწერალი მწერალზე სიტყვას ამბობს, აი სულ ფიქრობდი იმაზე, რა განცდა ექნებოდა ხანტკეს, როდესაც სალმან რუშდი მასზე ცუდი სიტყვა თქვა. და რა ხდება ამ დროს, როდესაც მწერალი მწერალზე სიტყვას ამბობს ნობელის პრემიის მიღების დროს? არ გამოვრიცხავ იმას, რომ ასეც მიეცით ნობელის და მე აგერ ასეც წესიერს პენკლუბის თავმჯდომარეს, პოლიტიკურად საიმედოს, აგერ სპარსეთის მიერ მათ გამოცხადებულ, მე რატო არ მაძ დაახლოებით ასე იქნებოდა აკმული ანტკეს მიერ. ვინაიდან მას კარგი იუმორი აქვს, მას რაღაცები უთქვამს ამ წერილების შესახებ, რომელიღაც წრეში და ჟურნალისტები რომ მიადგნენ, აღარ გაიმიორა, არ თქვა. ანუ რუსი შერჩა ეს ნათქვამი, რომ ეს იდიოტია, მას თავი იდიოტად არ მიაჩნია. მე მქონდა ასეთი შემთხვევა, რომ ჩემი ახლობელი იჯდა ჰოლანდიის ციხეში და დამირეკა იქიდან და მითხა ლევანი ბიძია გინდა მილოშევიჩს გალაპარაკებო და მე მეგონა ხუმრობდა და მე როცა გათავისუფლა გავიგე, რომ შეედლო მართლა, რომ მიეცა ყურბილი და მელაპარაკა, მე გაუშვია შანსი ხელიდან ზოგადად სამართლიანად, იმიტომ მილოშევიჩი იმათ მიმაჩნია, რაც ნატოს მიაჩნია და ევროპას. მაგ საკითხში მე ხანტკეს ვერ დაეთანხმები, მაგრამ იმ ნაწილში, რომ დიდ წერილებს ნობელის პრემია უნდა მიეცეთ განურჩევლად მათი პოლიტიკური სიმპათიებისა, მე ვეთანხმები ნობელის კომიტეტს. ვეთანხმები იმას, რომ ნობელის პრემია შეიძლება ჰქონდეს ანარქიზმის მხარდამჭერ წერილსაც, სოციალისტურ წერილსაც. ახლა თუ მარკესი მის მეგობარი იყო ფიდელ კასტროსი, ამის გამო არ წავიკითხოთ ახლა ბარდობის ასწელი, მე ამჯერა რომ ეს სწორი ნათქვამი იყოს და არც ხანტკეზე გონია, რომ
Miloševičს და მისი დამოკიდებულება წყვეტეს რაბეს მის წერლობაში. ასე რომ ნობელის პრემია ბოლო ლაურეატი სკანდალური, მაგრამ საინტერესო და დიდი მწერალი პეტერ ჰანდკე გახლავ. ჩვენ ძალიან ორი სიტყვა ვთქვით მასზე, იმედია დაანჩენს სიტყვიან ჩვენი მთარგმნელები.